თათია და ზაზა ნაგვის ბუნკერში ეძებდნენ ტანსაცმელს. ვიცით, რომ მათი ამბავი თქვენთვის შოკის მომგვრელი იყო და აგატირათ. თქვენ მათ ელვისი სწრაფით დაეხმარეთ. დღეს კი კახეთში ბედნიერი მისიით ვესტუმრეთ აბაზაშვილების ოჯახს. გახარებული ბავშვები ფონდის მანქანას გარს ეხვევიან. მათ სიხარულს საზღვარი არ აქვს. მეგობრებო, მადლობას გიხდით და გლოცავთ. დღეს ბავშვების ყველაზე დიდი ოცნებები ახდება. სიხარულითა და ბედნიერებით საგულე და ნამოვარდნას ლამობენ მათი გულები. მე ვუსურვებ ფონდის მეგობრებს ყველა სურვილი აუსრულდეთ, გახარებას და მშვენიერ ცხოვრებას. ძალიან მიყვარხართ ყველანი, ვინც ეს სიკეთე გამიკეთა და ყველა გაახარა ჩემი ოჯახში. ყველას დიდი მადლობა. ძალიან გამიხარდა ასეთი სამოსი რომ მაცვია იმ ძველ ხალატსაც გადავაგდებ. ჩემ ახალ ტანსაცმელებს ჩავაწყობ ახალ კამოდში. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დღეს გვაჩუქეს ტელევიზორი, პროდუქტი და ბევრი საჭირო ნივთი. გაზი, შემდეგ არის სარეცხის მანქანა და ულამაზესი დიდი ჩემზე დიდი მაცივარი, როგორიც არის შიგნიდან, რომელიც მე ძალიან მაინტერესებს. ჩვენთვისაც მივიღე პროდუქტი, პატარისთვისაც და ძალიან კმაყოფილი ვარ. მე ვოცნებობ, რომ მქონდეს პატარა, ოღონდ ლამაზი სახლი, ჩემი რომ იყოს. და ჩემ ძმას სჭირდება ლოგოპედი, რომ ცოტა ენა აიდგას. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.